მის გამოჩენას ქართველი მსმენელი ყოველთვის განსაკუთრებით ელის. Ფესტივალ შემოდგომის თბილისის რიგით 27 სეზონზე კი 28-29 სექტემბერს. ხატია ბუნიათიშვილი მსმენელის წინაშე თბილისის სიმფონიურ ორკესტრთან ერთად წარდგება. Მუსიკოსი დამსწრე საზოგადოებისთვის პეტრე ჩაიკოვსკის პირველ საფორტეპიანო კონცერტში ასრულებს. მას კი მაესტრო ვახტან კახიძე უდირიჟორებს. Хотя сейчас рулет Чайковский спел саппортный концерт, да. Сейчас рулет Залин Каргат рулет сколько-то самый старт. Чё не хлор, Эрам Денеджер, то ведь сцена за это место. Бонеру Залин Карги утерт как и балов музыкал. А потом, это ситуал перед этой срекционной. Сапрангетчи мағуатзе картуэлі пианистіз экстраординалуры шесрулеба арамарто академиури музыкіз мағарулепс. Арамед ахылгазырда таубіз адамиянепсац штаагонепс. Матвисац арастрос коният кавшири классикур музыкастан. Утанамшромлия исет рок-джгубтан рогориц колдплея. Мис музыкалур партнерев шориски Зубин Мета, Пласидо Доминго да схвам равалим соплио донис музыкосе биариян. Рогорцис тавадан бобз мистуіз картуэлі мсменели гансакутребулия. Вахтан кахидзестан эртад სცენაზე დგომა კი მისთვის ოჯახურ გარემოსთან ასოცირდება. Ჯანსუღ კახიძეს მიმართ ძალიან დიდი სიყვარული მაქვს ბავშვობიდან, არასდროს არ შეხვედრი ვარ სამწუხაროდ, მაგრამ ვატოსთან უკვე ძალიან ნორჩი ასაკიდან ერთად უკრავთ, აქედან გამომდინარე, ხო არის ნამდვილად რაღაც ოჯახური განწყობის, როგორც უკვე აღნიშნე და აქედან გამომდინარე ძალიან პირდაპირი და გახსნილი საუბარი გვაქვს მუსიკალურად, ისი გაკეთება გსურს და მგონი ვახერხებს კიდევაც ამას რაღაც საერთო ენას ყოველთვის გამონახავთ ხოლმე ინტერპრეტაციისთვის. Репетиция უკვე გავლილია. Მუსიკოსები მზადარიან შეხვდნენ მსმენელებს, რომელთაც კიდევ ერთ გამორჩეულ მუსიკალურ დღეს აჩუქებენ. 28 და 29 სექტემბერს მსოფლიო დონის მუსიკოსი ხატია ბუნიათიშვილი და თბილისის სიმფონიური ორკესტრი ვახტან კახიძის ხელმძღვანელობით კონცერტს ჯანსუღ კახიძის თბილისის მუსიკალურ კულტურულ ცენტრში ფესტივალ შემოდგომის თბილისის ფარგლებში გამართავენ.